have been rehearsing all week. And now it's time to give you an exclusive preview of their performances. ესეთი წესია, რომ რეპეტიციები არის ორი ეტაპით. პირველი 9 ქვეყანა რეპეტიციებს ერთი დღე, ხოლო შემდეგ მეორე 9 ქვეყანა. თითოეულ დელეგაციას აქვს 20 წუთი სარეპეტიციოდ, რაც ნიშნავს იმას, რომ მათ აქვს საშუალება დაახლოებით 3-ჯერ წარმოადგინონ თავიანთი სიმღერა. შემდეგ ისინი აკეთებენ რაღაც შესწორებებს, მიდიან ეგრეთ წოდებულ საყურებელ ოთახში. ამ საყურებელ ოთახში ხდება უკვე რეჟისორთან პირდაპირი კონტაქტი, ეუბნებიან თქვა რა მოწონთ, რა არ მოწონთ და შემდეგ რეპეტიციაზე უკვე ეს რაღაც შესწორებები და მათი კომენტარები უნდა დახვდეთ გასწორებული. Everything is going perfect. I can really tell. ყველაფერი ძალიან კარგად მიდის. გამოვასწორეთ ყველა პრობლემა, რაც გვქონდა. აქ კომფორტულად გრძნობ თავს, იმიტომ რომ უკრაინაში სცენა, რომელზეც რეპეტიციობდი, ძალიან დიდი იყო. სირბილი მიწევდა და ვერ სუნთქავდი. აქ სცენა კარგი ზომისაა. ვფიქრობ, ხალხს მოეწონება ჩემი პერფორმანსი. განსაკუთრებული დეტალები დავამატეთ, რომ გამოსვლა უფრო ეფექტური ყოფილიყო. თავიდან, როდესაც მოდიან რეპეტიციებზე, ნაკლებად ნერვიულობენ, ვერ ვიტყვი, რომ ნერვიულობენ, ძალიან თავდაჯერებულები არიან. I feel very comfortable on the stage. მიუხედავად იმისა, რომ სცენა 10-ჯერ უფრო დიდია, ვიდრე ის, სადაც მე ვრეპეტიციობდი, მაინც ძალიან კომფორტულად ვგრძნობ თავს. ვერ ვიტყვი, რომ რაიმე გამირთულდა. უბრალოდ კამერის კუთხეებს ვსწავლობ. არ ვნერვიულობ, მხოლოდ ის მინდა ჩემი სიმღერა შევასრულო. ძალიან დიდი შრომა ჩავდე ამ ნომერში და იმედია, მაყურებელი ამას დაინახავს. ერთი სული მაქვს მათ წინაშე. To sing on the stage. ცოტა როდესაც უკვე ლაივისკენ მიდის პერიოდი, მაშინ ეწყებათ ნერვიულობა, ეს ნერვიულობა გამოიხატება სხვადასხვანაირად. ბავშვებს მაგალითად შეიძლება ზოგმა თქვას, რომ ყურში არ ესმის, თქვათ მუსიკა, რაღაც მუცელი ტკივა, ყელი ატკივდება უცბად, სხვადასხვა რაღაც სიმპტომები ემართებათ, თუმცა ხა ყველამ ვიცით, რომ ეს რაღაც იმის გამო არის, რომ ძალიან ღელავენ. თავარი განსხვავება ჩემთვის არის სცენის ზომა. აქაური სცენა იმაზე დიდია, ვიდრე ჩემს ქვეყანაში, სადაც ვრეპეტიციობდი. ჯერ კიდევ აკლიმატიზაციას გავდივარ, სხვა მხრივ ყველაფერი კარგად მიდის. ჩვენი გუნდი აკეთებს მაქსიმალურად ყველაფერს იმისთვის, რომ ბავშვებს მოეხსნას ეს ნერვიულობა და სულ ერთი სიტყვა შეიძლება, აი შენ რა ლამაზი ხარ, როგორ კარგად მღერი ხარ, როგორი ლამაზი კაბა გაცვი, აი შეიძლება აი ამ მარტივმა წინადადებამ სრულიად მოუხსნას ეს ნერვიულობა და უკვე თავს აწევს და ესე გადის სცენაზე, ჩვენ ეს რაღაც ხრიკები უკვე ვიცით და ლაღად გადიან სცენაზე. ორი თვის განმავლობაში ვრეპეტიციობდი ჩემს ქვეყანაში. დიდი მონდომებით ვემზადებოდი კონკურსისთვის და ახლა ვფიქრობ, რომ მზად ვარ მაყურებლის წინაშე წარვსდგე. ჩემი სიმღერა ძალიან ემოციურია და მინდა მსმენელამდეც მივიდეს ჩემი სათქმელი. განსაკუთრებით ბავშვებამდე და მშობლებამდე. იმიტომ რომ ყველა ბავშვი იმსახურებს სიყვარულს, სითბოს და უსაფრთხოებას მათი მშობლებისგან. It was really good. I think we had რეპეტიციები კარგად მიდის, კარგ დროს ვატარებთ. ჩემი აზრით ყოველ ჯერზე უფრო და უფრო კარგად გამოგვდის. მინდა ცამეტში სიამოვნება მივიღო სცენაზე დგომით და მაყურებელს ვაჩვენო ჩემი სიმღერის მთავარი სათქმელი. თუ რამდენად კარგად ვგრძნობ თავს, როდესაც წიგნს ვკითხულობ. მინდა ეს ემოცია მათაც განიცადო. ქვეყანამ ჩადო ძალიან დიდი რესურსი და დიდი ძალისხმევა იმისთვის, რომ საბავშვო ევროვიზიის კონკურსი ყოფილიყო ერთ-ერთი საუკეთესო. მე ვიტყოდი როგორც ამ გუნდის წევრი, რომ უფრო უკეთესი გამოგვივიდა ვიდრე ველოდით. ეს ჩანს ზუსტად მათი კომენტარებიდან და იმიდან თუ როგორი შეფასება აქვს ამას ყველაფერს. 18 ქვეყანა და 18 გამოწვევა, რა თქმა უნდა, ძალიან მასშტაბური ამბავია. ყველა ქვეყანა განსხვავებული, საჭიროა შევინარჩუნოთ ინდივიდუალიზმი ყველა ბავშვის. თან ისიც უნდა გავითვალისწინოთ, რომ ბავშვები არიან და არა დიდები.
მაკიაჟის სპეციფიკა განსხვავებული. ძალიან საინტერესოა მუშაობა, იმიტომ რომ სხვადასხვა ქვეყნებს სხვადასხვა მოთხოვნილებები აქვს და განსაკუთრებით არის რამოდენიმე ქვეყანა, რომელსაც საკმაოდ რთული ვარცხნილობები აქვს, მაგრამ საბოლოო ჯამში ყველა კმაყოფილი რჩება და ძალიან დიდ მადლობებსაც გვიხდიან და ჩვენც ძალიან გვაბედნიერებს ეს, იმიტომ რომ ძალიან საინტერესოა ესეთ მასშტაბურ პროექტზე მუშაობა. უკვე გავდივართ რეპეტიციებს კოსტიუმებით, ჩემი მოცეკვავეები ჩემთან ერთად არიან, ზუსტად ისევე მზადებით, როგორც ლაივში იქნება, დავმეგობდი ჩემი მოცეკვავეებთან და ძალიან კარგი ნომერი შედგება. ახლა უკვე სცენაზე ვდგავართ, კვიპროსში, სტუდიაში ვრეპეტიციობდით. სცენაზე ყველაფერი განსხვავებულია. სცენა დიდია, წინ კი მაყურებლისთვის განკუთვნილი სივრცეა. ძალიან სახალისოა ამ სცენაზე დგომა. ყველა მეგობრული და სტუმართმოყვარია. დიდ სიამოვნებას ვიღებთ აქ ყოფნით. ძალიან კარგად მიდის რეპეტიციები, მილიონჯერ მაინც მდგარ სცენაზე, იმიტომ რომ მე ალბანეთში ყველაზე ცნობილი ბავშვი ვარ. უკვე ბევრი რეპეტიცია გქონდა თან, ბევრ წყალს ვსვამთ, იმიტომ რომ გვჭირდება წყლის მიღება. მოგწონს ეს ყველაფერი, მაგრამ ცოტა დავიღალეთ, იმიტომ რომ ღამე არ გვეძინა, რეპეტიციობდით, მღეროდით. მაგრამ არ არის ეს პრობლემა, იმიტომ რომ მთელი ცხოვრების განმავლობაში ერთხელ გვაქვს ეს გამოცდილება. ჩემი სიმღერა ხილზე და ბოსტნეულზეა, იმიტომ რომ არსებობენ ადამიანები, რომლებიც შოკოლადს, ჩიპსებს, პიცას და ბურგერს ჭამენ. მე კი მინდა მათ ხილი და ბოსტნეული ჭამონ. მე ვფიქრობ, რომ იმედით და განბეტაობით ყველაფრის შეცვლა შეგვიძლია. დღეს მსოფლიო არ არის კარგ მდგომარეობაში, მაგრამ თუ მოვიდომებთ, შევცვლით მას და გადავაქცევთ ყვავილები სამყაროდ. ეს არის ჩემი სიმღერის სათქმელი და მართალია, მე ჯერ 11 წლის ვარ, მაგრამ ვფიქრობ, 11 წლის ბავშვსაც შეუძლია ბევრი რამის შეცვლა. ჩემი სიმღერა rockstar hip-hop სტილშია. ამ ჟანრის სიმღერა იმიტომ გადავწყვიტე, რომ რაიმე ენერგიული და ძლიერი მინდოდა გამომეტანა სცენაზე. თან ვფიქრობ, რომ ეს სტილი უფრო მოსწონს ახალგაზრდა თაობას და სხვა ადამიანებიც მეც გაიგებენ ამით შესახებ. იმედია მოეწონება მაყურებელს ჩემი გამოსვლა. 13 დეკემბერს მაყურებელი იხილავს ულამაზეს შოუს, რომელიც იქნება გაჯერებული ქართული ელემენტებით და ჩვენ ევროპის ქვეყნებს, სადაც მიმდინარეობს ეს ტრანსლაცია, ვაჩვენებთ ჩვენ ქართულ კულტურას, ქართულ იდენტობას. შემდეგ იქნება მონაწილეების გამოსვლა, თავიანთი სიმღერებით და ყველაფერი ეს დაგურგვინდება ძალიან ლამაზი, შუალედური, ანუ ინტერვალური აქტებით, როგორც ჩვენ ამ შოუში ვეძახით. ასე რომ 13 დეკემბერს დაელოდეთ ჩვენ შოუს, ძალიან დიდი სიამოვნება გელით ტელევიზორთან.